MTV-ზე Sweet 16 ალბათ არაერთხელ გინახავთ. მნიშვნელოვან თარიღს თინეიჯერები პომპეზურად აღნიშნავენ. ბერგეტ ოქროს დაბადების დღეს ძვირფასი ლითონის სახელი ვინ დაარქვა, მაგრამ ფაქტია, რომ ზემოთ ხსენებულზე ნაკლებ მნიშვნელობას არ ანიჭებენ. მით უმეტეს, როდესაც თინეიჯერულ ასაკზე მშვიდობები. ქართველი ბალერინა თათა ჯაში 20 წლის გახდა და მრგვალი თარიღის შესაბამისად აღნიშვნაც არ დაიზარა. ჩემი ოცნება იყო ასე ვთქვათ, რომ საქართველოში შევხვედროდი ჩემს დაბადების დღეს, რადგან ეს წლები სულ სამხან ერთ ქვეყანაში მიწესყოფნა, ხან მეორეში და გადავწყვიტე, რომ ეს ასე ვთქვათ gold birthday აქ გადამეხადა და ჩემი ყველა საყვარელი ადამიანი დამეპატიჟა აქ. მართლა გითხრა, ესეთი გრანდიოზული დაბადების დღე არ იყო მიღებული, თუმცა იდეაც ეგ იყო, რომ sweet 16 შემეცვალა sweet 20. ვინც არ იცის, გეტყვით, რომ თათა ლიკა ყაზბეგის დიშვილია. ასე რომ დაბადების დღეზე საყვარელი დეიდის მომზადებული სიურპრიზი რომ ვნახეთ, არც გაგგვირვებია. გადავწყვიტე, რომ ერთი ივენთი ჩემი ოჯახის წევრს, ჩემს დიშვილს, თათა ჯაშს მიუძღვნა, იმიტომ რომ ოქროს დაბადების დღე აქვს, ანუ გახდა 20 წლის იუბილე აქვს და მინდა რომ ესე გრანდიოზულად აღვნიშნოთ თავის ჩვენებით. თათა არის ჩემი მეგობარი და ძალიან მინდოდა რომ ის დაბადების დღეზე ყოფილიყო, სწორედ ჩემი პირველი ჩვენება და წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა აქსესუარები, მისამაგრები, გულსაბნევები, სამაჭურები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, როგორც უცხოურ წვეულებებზე ხდება, საღამოს წამყვანიც ყავდა. სტუმრების განწყობაზე ვინ იზრუნავდა? ესეთ რაღაც ცხოვრებაში ერთხელ ხდება და განსაკუთრებულად აღნიშნავს თათა და თავის მეგობრებთან და ახლობლებთან ერთად. ძალიან საინტერესო რაღაცა იქნება. თათამ ჯდარა ფეხი ფეხზე გადადებული და იუბილეზე თავად შესთავაზა სტუმრებს სიურპრიზი. შეხედეთ, რამდენი შეცლებია პუანტებიან გოგონას. უცხოელი პაპარაცებისათვის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი სელებრიტების ჩაცმულობა. თათამ დაბადების დღეზე თინათინ მაღალაშვილის კაბა მოირგო. თათას ეხალშა ჩემი კოსტიუმი და ძალიან უხდება. და რო ჩაიცა რომ მოერგო იმდენად დაჭდა ეს თათაზე ეს კოსტიუმი, რომ პირდაპირ ვაჩუქე. თათა თვითონ ძალიან ცივი კლასიკური გარეგნობისა და ამიტომ რაღაც ჩემ გემოვნებაში ზის. რაც არ უნდა გავარჩიოთ, თათა ის ხელოვანია, რომელსაც ქართული ნიჭი ქვეყნის ფარგლებს გარეთ გააქვს. მართალია, დიდი ხნის განმავლობაში გერმანიაში მოღვაწეობდა, მაგრამ ანგელა მერკელის საყვარელი ბალერინა 20 წლის იუბილეს სამშობლოში შეხვდა.